მოცემული პარალელოგრამის ფართობი 24 კვადრატული ერთეული. აი ამის ფართობი არის 24 კვადრატული ერთეული და იპოვეთ სიმაღლე გვეუბნებიან. Ну, ამისთვის საჭირო არის უბრალოდ გავიხსენოთ, როგორ უკავშირდება სიმაღლე პარალელოგრამის სიმაღლე პარალელოგრამის ფართობს. ფართობი ტოლი არის ფუძე გამრავლებული სიმაღლეზე. ეხლა ვნახოთ რომელი რა არის. ფუძე შეგვიძლია ამ შემთხვევაში მივიჩნიოთ მაგალითად აი ეს გვერდი, რომელიც ტოლი იქნება აი ამ გვერდის, იმიტომ რომ პარალელოგრამი არის ეს ფიგურა და ერთმანეთის პარალელური მონაკვეთები, ერთმანეთის პარალელური გვერდები ერთმანეთის ტოლია. ამიტომ ეს გვერდიც გამოვა 6. ესე იგი, ფუძე არის 6. სიმაღლე არის ის, რასაც ვეძებთ. უცნობი არის სიმაღლე, ამიტომ უბრალოდ აღვნიშნოთ 10-ით. და რაც შეეხება ფართობს, ფართობი მოცემული გვაქვს, ეს არის 24 კვადრატული ერთეული, ამიტომ დავწეროთ, რომ ეს არის 24. ესე იგი, სხვაგვარად რომ თქვათ, გამოგვივიდა ასეთი მიმართება. 24 ტოლი არის 6 გამრავლებული 10-ზე. აი ესეთი გამოსახულების. ეხლა იმისთვის რომ ვიპოვო 10, საკმარისი არის ორივე მხარე გავყო 6-ზე, ესე იგი ეს გავყოთ 6-ზე და ეს გავყოთ 6-ზე. მაშინ მარჯვენა მხარეს 6-იანები ერთმანეთს შეკვეცავენ, მარცხნივ დამრჩება 24 გაყოფილი 6-ზე, რაც არის 4-ის ტოლი, ანუ გამოდის რომ 10 სიმაღლე აი ამ პარალელოგრამის ყოფილა თურმე 4 ერთეულის ტოლი. 24 გაყოფილი 6-ზე.